ქართული ოპოზიცია ობამას ადმინისტრაციის მწვავე საარჩევნო დავაში ჩაბმას ცდილობს. ამ სათაურით აქვეყნებს ვრცელ სტატიას ამერიკული გამოცემა ჰილსი. როგორც სტატიის ავტორი ჯულიან პეკე აღნიშნავს, საქართველოს მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერი ყველაფერს აკეთებს იმის მისაღწევად, რომ ობამას ადმინისტრაციამ 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების წინ კამპანიის პროცესში არსებული სავარაუდო დარღვევები დაგმოს. სტატიის თანახმად, კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი და საქართველოს ყველაზე მდიდარი კაცი ვიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ შეერთებული შტატები უნდა ესაუბროს მიხეილ სააკაშვილს, რათა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები უზრუნველყოს. ჟურნალისტმა ივანიშვილთან თარჯიმნის მეშვეობით სატელეფონო ინტერვიუც შეაძრა. სტატიის თანახმად, მთავრობა ივანიშვილს ბრალს, რომ თავისი სიმდიდრის მნიშვნელოვანი ნაწილი სხვა ადამიანების საშუალებით ქართული ოცნების კამპანიისკენ მიმართა, რითაც პარტიების დაფინანსების კანონებს არღვევს. ჟურნალისტი ასევე აღნიშნავს, საქართველოს მთავრობამ ივანიშვილი და მისი მხარდამჭერები 100 მილიონზე მეტი დოლარი დააჯარიმა და კანონდარღვევაში ეჭვმიტანილი იმ 68 ადამიანის სახლი დააყადაღა, რომლებიც ივანიშვილის თქმით ამჯარიმებს ვერ იხდიან. ჟურნალისტი ვრცელ მასალას ივანიშვილის ციტატით ასრულებს: „სააკაშვილის ყველაზე დიდი იარაღი იმის წარმოდგენაა, რომ ის დემოკრატია, თუკი შეერთებული შტატები ეტყოდა მას, რომ ის რასაც შენაკეთებს დემოკრატია არ არის, ერთადერთი რაც რაზეც სააკაშვილი დგას, გაქრებოდა მას არ აქვს ნავთობი, არ აქვს ფული, არაფერი არ აქვს მისთვის შეუძლებელი გახდებოდა პატივი არც ამ განცხადებისთვის“, აღნიშნავს ივანიშვილი.